მოკლედ დიდი ხანია მინდა ამ ვიდეოს გადაღება და დადგა ეს დღეს უნდა გადავიღო ჩემი Mazda CX-5, რომელიც უკვე 2 წელია მყავს და 30,000 კილომეტრი გავიარე ამ მანქანით. როცა მანქანას ვიღებ ხოლმე, წინას არ მოვიძიებ ინფორმაციას, ვნახულობ სხვადასხვა ნიუანსებს და შემდეგ როცა გავივლი, ზოგადი შთაბეჭდილება მექნება მანქანაზე და უკვე ვიღებთ ვიდეოს. თუმცა საერთოდ სხვა არის, როცა შენ მანქანას იღებ, რომელიც უკვე 2 წელია ყავს, 30,000 კილომეტრს გაივლი და იცი უკვე ყველა ნიუანსი, დეტალები, რა აქვს პლუსი, რა აქვს მინუსი და ასე შემდეგ. პირველ რიგში გეტყვით, რატომ გადავწყვეტე ამ მანქანის შეძენა და რატომ გამოვიყვანე ცენტრიდან და ღირს თუ არა საერთოდ ცენტრიდან მანქანის გამოყვანა. მერე გეტყვით, რატომ ამჯობინე მის კონკურენტებს და მათ შორის ყველაზე დიდ კონკურენტს რა ვოთხს. შემდეგ უკვე გეტყვით დეტალებს, როგორია ინტერიერი, როგორი კომფორტი აქვს, როგორი აქვს წვა. შემდეგ უკვე გადავინაცვლებთ რუსთავის ავტოდრომზე და ვნახავთ როგორ გაივლის ტრეკს. მიუხედავად იმისა, რომ ეს მანქანა არ არის საერთოდ ტრეკის და წესით არც უნდა ვიყოთ აქ, მაგრამ მე მაინტერესებს მაინც როგორი აჩქარება აქვს, როგორი მანევრი აქვს და თქვენს განახებთ ამას. შემდეგ უკვე ვნახავთ უგზოობას, მიუხედავად იმისა, რომ ეს ოფროუდის ჯიპი არ არის, მაინც 4-ვე წამყვანია და ინტერესებს მსუბუქ უგზოებაშიც როგორ გაივლის ჩვენი CX-5. მოკლედ მგონია, რომ საინტერესო ვიდეო გამოვა და დავიწყოთ. მოდი ვთქვათ ის თუ რატომ გადავწყვეტე ამ მანქანის შეძენა. ესე იგი, ეს არის ჩემი ყოველდღიური მანქანა, საოჯახო, საქმის, სამოგზაურო და მანქანა, რომელსაც ყველაზე მეტად ვიყენებ, ამიტომ პირველ რიგში რაც ამ მანქანისგან მინდა და ყველაზე დიდი კომფორტი რაც შეიძლება ასეთ მანქანას ჰქონდეს, არის საიმედოობა. არ უნდა ფუჭდებოდეს მანქანა და უნდა იყოს ძალიან მარტივი და მოსახმარად კომფორტული. ასეთი მანქანა არის ძირითადად იაპონური მანქანა, ახალი, ცოტა გარბენით და ამიტომაც გადავწყვეტე, რომ რაღაც იაპონური მეყიდა. მართალია 2-3 წლის დაბალი გარბენით, თითქმის ახალივით არის, თუმცა ცენტრის მანქანა 0 გარბენით და გარანტიით, ამ შემთხვევაში 5 წლიანი ან 150,000 კილომეტრიანი გარანტიით, საერთოდ სხვა არის და უფრო მეტ საიმედოობას იძლევა, როცა მანქანისგან პირველ რიგში მაგას ელი. ამიტომ გადავწყვიტე ცენტრიდან გამოვიყვანა მანქანა. რამდენიმე ვარიანტი იყო იმ მომენტისთვის თბილისის ცენტრებში. ესე იგი, პირველი იყო Mazda CX-5, შემდეგ უკვე გავიარე Hyundai-ში და Tucson იყო ვარიანტი, რომელსაც განვიხილავდი. Hyundai-ში საკმაოდ კარგი გამოცდილება მაქვს მე პირადად მაგალითი. 2007 წელს ბიძაჩემმა ცენტრიდან შეიძინა Hyundai Tucson-ი და ის მანქანა დღეს 400,000 კილომეტრი გარბენით საკმაოდ კარგად გამოიყურება და ტექნიკურად ისე ვისია, როგორც იყო მაშინ სულ ახალი. კარგი შთაბეჭდილება მაქვს Hyundai-ზე, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც Mazda-ს სადა ვიზუალი და მაინც იაპონური ხარისხი ვამჯობინე და Hyundai-დან უკვე წავედი Hyundai-ს ბიძაშვილთან, Kia-სთან, სადაც იყო Kia Sportage. მიუხედავად იმისა, რომ ტექნიკურად კარგი მანქანა, ინტერიერი საკმაოდ კარგი აქვს, მულტიმედია ბევრად უკეთესი ვიდრე Mazda-ს აქვს. მაინც ერთი წითელი ხაზი ქონდა იმ შემთხვევაში და იმ კონკრეტულ მომენტში შეიძლება ახლა დაამატეს, მაგრამ იმ მომენტში მისი აჩქარება და ძრავი იყო საკმაოდ სუსტი. 11.5 წამი ქონდა 0-დან 100-მდე ჩვენ სპორტის, ამიტომ გადავწყვიტე, რომ არა, Kia-დან წავედი Toyota-ში, მის უდიდებულესობა RAV4-თან და სიმართლე მინდა გითხრათ, რომ აქ ყველაზე მეტად გამიმარტივდა გადაწყვეტილების მიღება. კერძოდ იმიტომ, რომ RAV4-სა და Mazda CX-5 შორის, უმაღლეს კომპლექტაციებს შორის, თბილისის ცენტრებში $13,000-იანი სხვაობა იყო. ეს ღირდა $30,000, ხოლო უმაღლესი კომპლექტაციის RAV4 ღირდა $43,000. ეს ახლა იმდენად დიდი სხვაობა ამ მანქანაში, რომ ვერაფრით ვერ გადაწონა ჩემთვის RAV4-მა. მიუხედავად იმისა, რომ აჩქარება შედარებით უკეთესი აქვს, წვაც უკეთესი აქვს, მაგრამ არც ისე, რომ ამდენ სხვაობად ღირდეს, კომფორტი, მანევრი და გამავლობა საერთოდ არანაირად უკეთესი არ აქვს CX-5-ზე
და გარეგნულად მე პირადად მირჩევნია CX-5. და Toyota-ს გამძლეობა, რაც უკვე ყველასთვის ცნობილია და რისთვისაც Toyota ყოველთვის მეტი ღირს ვიდრე სხვა ბრენდები. თუმცა აქ არის ერთი საინტერესო რამ. ესე იგი 2015 წლამდე Mazda-ს პარტნიორი გახლდათ Ford-ი და ის უკანასკნელი 33%-ს ფლობდა Mazda-ში. თუმცა 2015 წლიდან Mazda და Ford-ი გამოიყვნენ ერთმანეთს და Mazda გახდა Toyota-ს პარტნიორი. შესაბამისად, ამ უკანასკნელთან დაიწყო ურთიერთობა, გამოცდილების გაზიარება და შედეგად Mazda-ს ხარისხი აიწია Toyota-მდე. მეცაც გეტყვით Toyota-ს ამერიკის ქარხანაში Toyota Corolla Cross-ი და Mazda CX-50 ზუსტად ერთი და იგივე ქარხანაში წყობიან. და ასევე ახალ Mazda CX-50 ჰიბრიდს ზუსტად ერთ-ერთში Toyota RAV4-ის ძრავი და ჰიბრიდული სისტემა აქვს. შესაბამისად, უკვე ეს ყველაფერს ადასტურებს, რომ Mazda-ს ხარისხი საკმაოდ მაღალია და მსოფლიო გამოკითხვაში უკვე ბოლო 10 წელია, რომ Mazda არის ისეთ ბრენდებთან, როგორც არის Toyota, Lexus და Honda. ამიტომ ბევრიც აღარ მიფიქრია ამ თემაზე და წავედი და ჩვენი CX-5 გამოვიყვანე. Mazda-ს გამძლეობა ჩემთვის იყო ერთ-ერთი პლუსი, რის გამოც გამოვიყვანე ეს მანქანა. კერძოდ, უკვე 10 წელია Mazda-მ შეიმუშავა საკმაოდ კარგი ტექნოლოგია, კონკრეტულად ძრავზე SkyActiv ტექნოლოგია, რომელიც არის ძალიან დახვეწილი და პრინციპში ძალიან კარგი გამოდგა, უკვე 10 წელია, არანაირი პრობლემა ამ ძრავს არ ექნება და კონკრეტულად ეს ტექნოლოგია გულისხმობს რას, რომ ძრავს აქვს საკმაოდ მაღალი კომპრესია და იმართება საკმაოდ კარგად, თუმცა ამასთანავე არის ძალიან ეკონომიური. როცა ძრავს დიდი კომპრესია აქვს, ერთადერთი რაც უნდა გავითვალისწინოთ არის ის, რომ უნდა ჩავასხათ საკმაოდ კარგი ბენზინი. ჩვენ შემთხვევაში არის ატმოსფერული ძრავი 2 და 5, თუმცა არის ასევე ტურბო ძრავებიც, რაც ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენს თბილისის ცენტრებში არ არის, რომ ყოფილიყო, მე აუცილებლად ტურბოს გამოვიყვანდი, ატმოსფერული ბევრად უფრო მარტივია, ბევრად უფრო ცოტა სწავს, მაინც ტურბო ძრავით Mazda CX-5 საკმაოდ კარგი ვარიანტია. ამ ძრავს თითქმის არანაირი პრობლემა არ ექმნება, ყოველ შემთხვევაში ახლებს უკვე 2021 წლიდან, თუ რაიმე პატარა ნიუანსი ქონდა წინა წლებში, ყველაფერი გამოსწორებულია და იმდენად მარტივი და გამოდგარი ძრავია, რომ უბრალოდ კარგი სერვისი ზეთი და ბენზინი ჭირდება. ასევეა მისი გადაცემათა კოლოფი, რომელიც არის 6 სიჩქარიანი ავტომატიკა და არა ორმაგი გადამულობის, არა 10 სიჩქარიანი, 9-იანი და ასე შემდეგ. თუმცა ეს 6 სიჩქარიანი ძალიან კარგად მუშაობს და საწავის ეკონომია საკმაოდ კარგი აქვს და აჩქარებაც, ამ ძრავს რაც შეუძლია, საკმაოდ კარგად მიყვება. ამ ძრავს აქვს 187 ცხენის ძალა, 250 ნიუტონმეტრი და დაახლოებით 1690 კილოა ჩვენი Mazda CX-5. ერთადერთი რაც უნდა გავითვალისწინოთ არის ის, რომ პირდაპირ შეფრქვევის არის ეს ჩვენი ძრავი და დროთა განმავლობაში შეიძლება გაიკეთოს ნადები. ამიტომ კარგი ბენზინი არის ამის თავდაცვის საშუალება და ხანდახან გრძელ გზაზეც უნდა ვიაროთ ხოლმე, რომ ეს პრობლემა არ მოგვცეს წლების შემდეგ. სხვა მე მგონი აქ სალაპარაკო არაფერია. ეს არის 2 და 5 ძრავი SkyActiv და Mazda-ს ასევე დიდი პლუსი არის ის, რომ ეს ძრავი თითქმის ყველა მოდელში გვხვდება Mazda 3-ში, Mazda 6-ში, Mazda CX-5-ში, CX-30-ში და CX-50-ში, მოკლედ მთელ სამოდელო რიგში არის ეს ძრავი გამოყენებული, ასევე გადაცემათა კოლოფი, რაც უკვე აადვილებს მანქანის გამოყენებას, არ ჭირს არანაირი ნაწილი, არის ბევრად იაფი ვიდრე მაგალითად სხვა მანქანებზე. მიუხედავად იმისა, რომ ეს ახლა ცენტრის მანქანაა და რა თქმა უნდა არაფერს არ მოველი მსგავს გაფუჭებას, მაინც თუ მეორად შეიძენთ და ამერიკიდან ჩამოიყვანთ, ეგეც არის რომ ძალიან მარტივი მანქანა, არც ნაწილი ჭირს და არც ისე ძვირია ამ მანქანის ნაწილები. ცენტრის მანქანას რაც აქვს დიდი პლუსი არის ის, რომ გაქვს გარანტია და ზუსტად იცი, რომ ნებისმიერ მომენტში, ნებისმიერ დროს, როცა მანქანაში ჩაჯდები და ქოქავ, არანაირი სიურპრიზი არ დაგხვდება და რაიმე დაუგეგმავ სერვის მანქანა არ მოგთხოვს. დაუშვათ და რაღაც მოხდება, იცი რომ უნდა მიხვიდე ცენტრში და მარტივად ყველაფერს მოაგვარებენ, იმიტომ რომ მანქანას აქვს გარანტია და
ეს ჩემთვის ძალიან დიდი პლუსია. თუმცა აქვე აქვს ცენტრის მანქანას მინუსი და ეს არის ის, რომ თუ მანქანას მაგალითად ფიქრობთ, რომ 3 წელზე მეც არ გაიჩერებთ, უკვე ეს მინუსია ცენტრის მანქანისთვის, რადგან მანქანის ფასი ცენტრიდან გამოყვანის შემდეგ დაახლოებით 2-3 წელში საგრძნობლად ეცემა და მოგიწევთ ძალიან დაბალ ფასად მანქანის გაყიდვა. ამიტომ თუ მანქანის შეცვლას მალევე აპირებთ, რა თქმა უნდა, ჯობია ალბათ მეორადი მანქანის ჩამოყვანა 1-2 ან 3 წლის ცოტა დაბალი გარბენით, ამ შემთხვევაში დიდ თანხას დაზოგავთ. თუმცა თუ 5-6 ან 10 წელი გაიჩერებთ და მეტი მანქანას, რა თქმა უნდა, ცენტრის მანქანა საუკეთესო ვარიანტია. შენს ხელშია 0 გარბენით ქარხნიდან მანქანა და ზუსტად იცი როგორი მოვლილია, რა აქვს გაკეთებული და მანქანაც ასე უფრო გაძლებს ჩემი აზრით. ზოგადად მანქანაზე არ მიყვარს ხოლმე ისეთ რაღაცაზე ხაზის გასმა, რაც პრაქტიკაში არ გვაწუხებს ხოლმე მფლობელებს. აი ეს დამჭერი არის იმდენად ცუდი, რომ არ არსებობს, რომ აი არ ვიცი აი ყოველთვის ასე მჭირდება, რომ მანქანას გამოვაძრო და დავკეტო კაპოტი. ნუ არაფერი რა თქმა უნდა ისეთი, მაგრამ ღირს აღნიშნოთ. მოკლედ გეტყვით ასევე კომპლექტაციებზე, ნუ ამერიკიდან სხვადასხვა კომპლექტაციები ჩამოდის, არის ჩვეულებრივი, პრემიუმი, კარბონი, სიგნიჩა და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენს ცენტრში იყო მხოლოდ მაღალი კომპლექტაცია, პრემიუმი და პრემიუმ პლუსი. ჩვენ შემთხვევაში არის პრემიუმ პლუსი, ანუ უმაღლესი კომპლექტაცია, სხვათა შორის ყველაზე დაბალსა და ყველაზე მაღალ კომპლექტაციას შორის დაახლოებით $2500 იყო სხვაობა და ჩემი აზრით ღირს თითოეულ დოლარად ეს სხვაობა. გარეგნულად დისკებშია სხვაობა, ჩვენ შემთხვევაში გვაქვს 19-იანი დისკები და ბევრად ლამაზი, ასევე ფარებშია სხვაობა. ამ მანქანას მიყვება ფარები საჭეს, ან უხვევს ფარები. დიდი არაფერი, მაგრამ ცუდი ხილვადობისას და ღამე ცოტა პატარა კომფორტი არის, კი. სხვა ისეთი აქ არაფერია, დანარჩენს უკვე შიგნიდან გეტყვით რა როგორ. ესე იგი, რაც შეეხება ჩვენი Mazda CX-5-ის ინტერიერს, მიუხედავად იმისა, რომ არის ბიუჯეტური მანქანა, ინტერიერი საკმაოდ დახვეწილია, ვიტყოდი, რასაც ვეხებით, ყველაფერი არის რბილი, ტყავის მსგავსი და შემოკერილი, ამიტომ ვიზუალურადაც კარგი სანახავია და ისედაც კარგ შეგრძნებას გვაძლევს, როცა ვეხებით ხელით. რაც შეეხება საჭეს, ნუ ტყავის საჭე გვაქვს ამ შემთხვევაში. კარგი ზომის არის, მე პირადად მაკმაყოფილებს, არაფერი განსაკუთრებული აქ არ ხდება. გვაქვს ღილაკები, არის მექანიკური რეგულირებით. რაც შეეხება კომპლექტაციების სხვაობას, თბილისის ცენტრებში და სავარაუდოდ ამერიკის ბაზარზე კომპლექტაციებშიც მსგავსი სხვაობა იქნება. მაგალითად, უმაღლეს კომპლექტაციას ამას აქვს რამდენიმე სხვაობა დაბალ კომპლექტაციასთან შედარებით. პირველი არის Bose-ის აუდიო სისტემა, რომელიც არის ძალიან კარგი ჟღერადობის და რომელსაც ჩავრთავთ ცოტა ხანში და მოგასმენინებთ. ასევე გვაქვს სავარძლების გათბობა, გაგრილება და საჭის გათბობა. სავარძლების გათბობა ტყავის სალონზე არის ძალიან კარგი ოფცია ჩემი აზრით და გარდა იმისა, რომ კომფორტია ზაფხულში, ჯანმრთელობისთვისაც კარგია, იმიტომ რომ ზაფხულში 40 გრადუსში ცხელ სკამზე სავარძელში ჯდომა აღარ გვიწევს და მართლა კარგი ოფციაა. საჭის გათბობას რაც შეეხება, აი მხოლოდ და მხოლოდ ეს ნაწილი თბება, თუმცა, ნუ რავი, დიდ ყინვაში ცუდი არ არის, გამომდგარია, მაგრამ დიდიც არაფერი არ არის. ხო, ასევე გვაქვს, ნუ, ელექტროსავარძლები, ორივე მხარეს, მძღოლის და გზავრიც, დავქოქოთ. ჩვენ შემთხვევაში არის 8-ინჩიანი ეკრანი, რომელიც არის touch-ით, თუმცა როცა დავიწყებთ მოძრაობას, touch-ი ირთვება და მხოლოდ აქედან შეგვიძლია ვაკონტროლოთ. ბევრ ვიდეოში მინახავს და ბევრს აღუნიშნავს, რომ მინუსია მოძრაობისას, რომ touch-ი არ აქვს ეკრანს. ამ გორგოლაჭით თუ რაც არის, ბევრად უფრო მარტივი და კომფორტულია მით უმეტეს მოძრაობისას, იმიტომ რომ ასე ხელის დაჭერა არც ისე კომფორტულია, გეღლება, თან პატარა ეკრანია, ნუ დიდი ეკრანი არ არის, თან ცოტა შორს არის და თლად კომფორტულიც არ არის ჩემი აზრით. ყოველ შემთხვევაში 2 წლის პრაქტიკით მინდა გითხრათ, რომ ეგ ჩემთვის მინუსი არ არის. მიუხედავად იმისა, რომ დღესდღეობით ყველაფერი ეკრანზეა, touch-ზეა, ასეთი ჯოისტიკები აღარ გვხვდება, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან
კარგი შეგრძნებაა ეს ჯოისტიკი და ძალიან მარტივი სამართავია მენიუ. დიდი აქ ხა არაფერი არ არის. ძირითადად რასაც ვიყენებ არის CarPlay, ჩვეულებრივად დავაკავშირებ და ამით უბრალოდ კომფორტულად რასაც გინდა აკეთებ. მინდა ვთქვა ასევე რომ ეს 2023 წლის მოდელია და 2024-დან თბილისის ცენტრებში უკვე ახალი ეკრანი აქვს Mazda CX-5 10 ინჩიანია თუ არ ვცდები. დიდი სხვაობა არ არის ახლა სიმართლე გითხრათ, მაგრამ ცოტა სხვაობა არის. ამერიკული ბაზრიდან თუ არ ვცდები უკვე 2021-დან ის დიდი ეკრანი აქვს CX-5-ებს. დიდი სხვაობა არ არის, მაგრამ მაინც ცოტა არის. უკანა ხედვის კამერა ვერ ვიტყვი რომ ძალიან გადასარევი ხარისხის არის, თუმცა საქმეს აკეთებს რა. ცუდიც არ არის. პარკინგებიც გვეხმარება და აქ გვიჩვენებს რამეს ხომ არ უახლოვდებით. ეს ხმის დასაწევია, ამას იგივენაირად ძალიან კარგი შეგრძნება აქვს ხელში, რაღაც პრემიუმ ხარისხის შეგრძნებას მიტოვებს. სიჩქარეების ბერკეტი, ძველმოდური არაფერი ისეთი და ეს პრიალა ზედაპირი, რომელიც ალბათ 2 თვეში უკვე დახაზული იყო ცენტრიდან, რომ გამოვიყვანე მანქანა. აქ გვაქვს სატენი, თუმცა USB სატენებია, ეს არ არის Type-C სატენი. ამაშიც იგრძნობა, რომ ეს ცოტა ძველი მოდელია. აქ გვაქვს 7 ინჩიანი ეკრანი და სიმართლე გითხრათ, დიდი აქ არაფერია. არის წვა, არის მანძილის დანიშვნა, სხვადასხვა მცირე ინფორმაციები გვაქვს მანქანის შესახებ. გვაქვს ასევე head-up display, რაც premium plus-ის ოფციაა. სიმართლე გითხრათ, ხო დიდად ხა ინფორმაციები აქ არაფერია, თუმცა სიჩქარეს გვაჩვენებს და თუ მაგალითად წინ რაღაცას ვეჯახებით ან მანქანა წითლად ანიშნებს იქამდე სანამ თვითონ მანქანა დაამოხრუჭებს შეჯახების სენსორით. სავარძელს რა შეეხება, ნორმალურად ვზივარ, სივრცე არის, ისე თუ ასე ოდნავ მაღლაც ვზივარ და რავი, სარკეები საკმაოდ კარგი ზომის არის. ეს ჩვენი ლუკიც. კარგი, აბა უკან ვნახოთ ახლა რა ხდება. უკანაც შეეხება, ვერ ვიტყოდი რომ ძალიან დიდი ფართი გვაქვს, თუმცა პატარაც არ არის და დამაკმაყოფილებელია რა. ეხა ისეთი არ არის, რომ ვერ მოვთავსდეთ 3 ადამიანი თავისუფლად დაეტევა. აქ გვაქვს ხელის დასადები, ჭიქის ჩასადები, ასევე გვაქვს სავარძლების გათბობა უკანა და გვაქვს ასევე 2 დამტენი. და აქ ხო კონდიციონერიც არის. სხვა ისეთი აქ სალაპარაკო დიდად არც არაფერია. კი ბატონო. ესაც გვაქვს კარგი ოფციაა, როცა პარკებით ხარ. მარტივად გახსნი. საკმაოდ კარგი ზომის არის, ტევადია და დისკომფორტი ჯერჯერობით არ შეუქმნია ჩემთვის ჩანთების ხრივაც და ზოგადად გამოყენების თვალსაზრისით. თუ რაღაცა დიდი გადამაქვს, გადავწევ უკანა სავარძლებს და მე უკვე ძალიან დიდი ზომის ხდება. გვაქვს ასევე სათადარიგო საბურავი, რაც ჩემთვის ძალიან დიდი პლუსია, იმიტომ რომ დღესდღეობით ბევრ მანქანას აღარ მოყვება ეს და როცა შორგზაზე მიდიხარ, არ ვიცი რა, ამის გარეშე წასვლა არ ღირს. აქ არის ასევე ბოსის ეგრეთ წოდებული ბასავიკი და სხვა ისეთი არაფერია. ღილაკით დავკეტავთ. შეგვიძლია გავხსნათ ასევე სალონიდან და შეგვიძლია ასევე პულტითაც გავაღოთ ჩვენი საბარული. ძალიან მარტივად. და ძველმოდური, მაგრამ მაინც თავის საქმეს აკეთებს. გასაღების გარეშეც იღება, რა თქმა უნდა. ესენი მე გავუკეთე, ასეთი არ არის ქარხნიდან, თუმცა რა ვიცი, ჩემთვის ძალიან დიდი კომფორტია წვიმაში ფანჯრის ჩამოწევა და ამიტომაც გავაკეთე. დავიძარით და მოკლედ რაც შეეხება ამ CX-5-ს, 19-იან დისკებზეა და დიდად რბილი არ არის ეს მანქანა. რა თქმა უნდა, შემაწუხებელიც არ არის, თუმცა 17-იანი და უფრო პატარა დისკებით ბევრად უფრო რბილია, მით უმეტეს თუ ხშირად გიწევთ უგზაობაში და ცუდ გზაზე სიარული. ჩემთვის პირადად არანაირი დისკომფორტი ეს არ არის, საკმაოდ სირბილი აქვს, რომ კომფორტულად ვიაროთ, თუმცა თუ უფრო მეტად სირბილეზე ხართ ორიენტირებული, პატარა დისკებით ალბათ უკეთესი იქნება. თუმცა ამ დისკებს გარდა ვიზუალისა აქვს პლუსი, რომ მანევრი ბევრად უფრო კარგი აქვს, მოსახვევებში ბევრად უფრო კარგად დგას. რაც შეეხება ფუნქციებს, აქვს სტანდარტული ფუნქციები, შეჯახების საწინააღმდეგო სენსორი, რომელსაც მიჩვევა ჭირდება და თუ ისეთი მანქანიდან გადმოჯდებით, რომელსაც არ აქვს ეს სენსორი შეჯახების, მაშინ ამას მიჩვევა ჭირდება, რადგან რაღაც მომენტებში
უნდა დაარწმუნოთ ეს სისტემა, რომ კონტროლი გაქვთ მანქანაზე, ან მუხრუჭზე ფეხის დაჭერით, ან გაზის სატერფულზე საკმარისი სიმძლავრით ფეხით დაჭერით, რადგან სხვა შემთხვევაში შეიძლება მუხრუჭოს თან ისეთ მომენტში, სადაც ნახდათ არ არის საჭირო. ამიტომ ხო ეგ გამოცდილებაც მქონდა და აი მაგალითად თუ რაღაც მომენტში უნდა გავძურე სადღაც მონაკვეთზე, პატარაზე მაინც ცოტა გაზს უნდა მიაჭირო, ანუ ტორმუსს მიაჭირო, რომ მიხვდეს ეს სისტემა, რომ გაქვს კონტროლი მანქანაზე. ასევე არის აი სტოპი, შუქნიშანზე ჩაქრობა, მერე დაქოქვა, რაც არის ჩემთვის ნომერ პირველი უსარგებლო და ყველაზე მეტად გამაღიზიანებელი და შემაწუხებელი ფუნქცია, რაც კი მანქანას შეიძლება კონდეს. როგორც ვიცი 2024 წლის ბოლოდან უკვე CX-5 და ზოგადად Mazda-საც აღარ აქვს ეს ფუნქცია, თუმცა აქამდე და ჩემს მანქანასაც აქვს და მე პირადად არ ვხმარობ. კარგი ის არის, რომ თუ საკმარისად არ დააჭირე სატერფულს ფეხი, მუხრუჭს არ გამოირთვება მანქანა. ზოგ მანქანაზე არის, რომ ოდნავაც კი რომ გააჩერებ მანქანას, ხრება და ყოველი დაქოქვისას გიწევს გამორთო ეს სისტემა. ჩვენ შემთხვევაში ეხა ჩართულია მაგალითად და აი გავაჩერეთ, გაჩერებულია მანქანა, თუმცა არ ჩაქვრა, იმიტომ რომ საკმარისად არ ვაჭერ მუხრუჭს ფეხს. თუ მინდა რომ ჩაქვრეს, მე უფრო კიდე მეტად დავაჭერ და ჩაქვრება. აი მაგალითად ეხა არ არის ჩამქრალი, გაჩერებული ვარ, დავაჭერ კიდე, ჩაქვრა. და მე დაიქოქება და წავალთ. ნომერ პირველი უსარგებლო ფუნქცია, რომ წარმოიდგინოთ ალბათ თბილისის სასოფებში მარტო ერთ დღეში რამდენჯერ მოუწევს მანქანას დაქოქვა, ჩაქრობა, აი არ ვიცი, სისულელია, სუფთა მეტი არაფერი, რამდენი სხვაობა უნდა მოქცეს, ალბათ 1 ლიტრი. მეტი არა. ხო, რაც შეეხება წვას, ეხლა ვნახოთ წვა 9.9 litrია ამაქანის წვა 100 კილომეტრზე და ეს არის რეალური წვა და არა ის, რომ აი გაგორებულზე ცოტა ვიარე ტრასაზე, ცოტა დაწერა, ეგრე არ არის. რაც ეს მანქანა მყავს, მაქსიმალური თბილისში, თან ჩვენ პირობებში და არა ზოგადად, თბილისში 10.2 ლიტრი აქვს ამაქანას დაწერილი ყველაზე მეტი. ანუ 10 litrს ეს მანქანა არ ცდება და ძირითადად 9.5, 9.8, 9.9 ასეა თბილისში. არა ჰიბრიდისთვის, მსგავსი ზომის მანქანისთვის არის ძალიან მაგარი წვა ჩემი აზრით. როგორც ვიცი ამაქანას ცილინდრების დეაქტივაცია აქვს 2 ცილინდრის, თუმცა მე ვერ ვგზნობ სიმართლე გითხრათ, საერთოდ არ იგზნობა აქვს თუ არა ეგ ფუნქცია. ეგ სისტემაც 2024-ის ბოლოდან მე მგონი აღარ არის ამოიღეს ეგეც, იმიტომ რომ რა ვიცი, დიდ სხვაობას სავარაუდოდ არც ეგ იძლეოდა. ტრასაზე დაახლოებით 7.5-8 litrია ამაქანის წვა. ხო, სხვა რაც შეეხება მოძრაობას, საჭეზე შეგრძნება მანქანის არის იმაზე ბევრად უფრო კარგი, ვიდრე ზოგადად მსგავსი ასეთი ტიპის მანქანებს აქვს. ანუ ზუსტად ხვდები სად მიდის საბურავები, რაღაცნაირად კონტაქტი გაქვს მანქანასთან და ეგ ძალიან დიდი პლუსია. როგორც ვიცით, ეხლა თანამედროვე მანქანებს, ელექტროგამაძლიერებლებს უკვე ეგ დაკარგული აქვს მანქანის შეგრძნება. რაც შეეხება რუსთავს, ტრეკზე სიარულს და აჩქარებას, 9.6 უწერია აჩქარება 0-დან 100-მდე, თუმცა ჩვენმა ბევრად ნაკლები დაწერა. მოკლედ, სადოთ აბა როგორი აჩქარება 0-100 ექნება ჩვენს Mazda CX-5 და ასევე 1.4 მილი, 402 მეტრი. 9.6 უწერია ქარხნულად 100-მდე, თუმცა ვნახოთ ახლა რეალურად რას იზავს. აბა წავედით. მთელი 77 და 1.4 მილი 16.19. დროზე ხა კი ვიარეთ, დრო დავინიშნე ტრეკზე, მაგრამ ეს იყო პირველი და მანქანის რუსთავის ტრეკზე, ამიტომ არ ვიცოდი ხა ამ მანქანის მაქსიმუმი რა იყო.
და დიდადაც არ გამიმეტებია, თუმცა დრაგს აქვს ასევე დრაგის ტრეკის ცალკე აპლიკაცია, რომლითაც უამრავი სოფლიოს მასშტაბით თითქმის ყველა საერთაშორისო ტრეკია და რომელსაც ძალიან მარტივად გამოიყენებთ. არის მათ შორის რუსთავის ავტოდრომიც და ჩვენ შემთხვევაში აი გუშინდელი სიარული, ყველა დეტალი შენახულია, სიჩქარე, ტემპერატურა და ყველა მონაკვეთი შეგვიძლია 3D-ში აი ჩართოთ და უყუროთ როგორ გავიარე რუსთავის ტრეკი. ძალიან კარგი აპლიკაცია, სასიამოვნოა და სხვა მანქანით ტრეკისთვის შესაფერისი მანქანით აუცილებლად გადავიღებ უფრო უკეთესად და შემდეგ განახებთ თქვენ. დროზე მეტად უფრო მაინტერესებდა თუ როგორ იმართება სიჩქარეზე Mazda CX-5 და მინდა გითხრათ რომ საკმაოდ კარგად, და მაგაში დიდი პლუსი Mazda CX-5-ს. კარგი შეგრძნება აქვს საჭეზე, ბევრად უფრო კარგი ვიდრე მაგალითად სხვა მანქანებს, თუნდაც ბევრად უფრო კარგი საჭის შეგრძნება აქვს ვიდრე ჩემს BMW M240, რომელიც ისე თუ ასე მაინც სპორტული მანქანაა, ხო? ამიტომ ამ მანქანას მეტი ძალა დაამშვენებდა და ტურბო ვარიანტი 2.5 ტურბო ძალიან კარგი ვარიანტია ჩემი აზრით. მინდა გითხრათო, ხმის იზოლაცია ნორმალურია, ორმაგი შუშები აქვს და საკმაოდ კარგად იცავს ხმის შემოსვლისგან ინტერიერში, თუმცა ცოტა ხმა მაინც გვესმის, რადგან მაინც ბიუჯეტური მანქანაა და დამავიწყდა Bose-ის აუდიო სისტემა, რომელიც არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ოფცია ამ მანქანაში, რადგან თუ ერთხელ მაინც მოусმენ მუსიკას, ან უბრალოდ რადიოს, ან ვიდეოს, ან ნებისმიერ რამეს, აი Bose-ის აუდიო არის ძალიან სასიამოვნო. ძალიან კაია.
მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ ამ აუდიო სისტემის. Distronic-ი გვაქვს, cruise control-ი Distronic-ით. ამოვედით ლისზე და აქ დიაგონალებზე ვნახავთ ახლა როგორ აივლის ჩვენი CX5. რაც საინტერესოა არის რა, რომ როგორი სისტემა აქვს CX5-ს. ყველა მსგავს მანქანას SUV-ს, რომელიც არ არის off-road-ის, თითქმის არცეც არ აქვს ბლოკირება და ამიტომ ყველას თავისი სისტემა აქვს უგზაობის. ჩვენ შემთხვევაში გვაქვს MI Drive და რომელიც მუშაობს როგორ აკეთებს ბლოკირების იმიტაციას, ჯერ ვთქვათ ის თუ რა არის ბლოკირება, აი მარტივად რომ მაგიხსნათ, როცა ერთი საბურავი ბუქსაობს ბლოკირებულ ხიდზე, არ აქვს მნიშვნელობა იქითა თუ ბუქსავს, აქეთა მაინც დატრიალდება თავისით. როცა ღია ხიდია, თუ ერთი დაბუქსავდა, მეორე უკვე ვერაფერს ვეღარ შვება და გაიყინება, ასე ვთქვათ, უკანა მხარე. ამ შემთხვევაში ჩვენი სისტემა გააკეთებს რას? როცა დაინახავს, რომ იქითა საბურავი დაიწყებს ბუქსაობას, ავტომატურად იმ ძალას შეაჩერებს იქითა საბურავზე და გადმოიტანს მის მოპირდაპირე, ანუ ამ საბურავზე. შესაბამისად, ეს ახდენს იმიტაციას ბლოკირების და აი ესე მუშაობს მოკლედ ეს უგზაობის სისტემა. ეს დიაგონალები კარგია მაგ სისტემის გამოსავლენად. მართალია, ზაფხულის საბურავებია, თუმცა სისტემა მთავარი როგორ მუშაობს. ძირითადად ეს მანქანა არის წინა წამყვანი და როცა ჭირდება მანქანას, უკანა წამყვანიც თავისით ირთვება. ეს ხდება წამის მეორე ასეთში, ანუ იმაზე სწრაფად, ვიდრე ჩვენ ამას აღვიქვავთ. მაგალითად, მოძრაობისას მშრალი ზედაპირიდან თუ ყინულიანზე უცებ გადავალთ, იმაზე სწრაფად ჩაირთვება ეს სისტემა, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. Სადოთ აბა ახლა როგორ ავალთ ახლა ამ უგზაობაზე. პირველ რიგში არჩევთ უგზაობას, პირდაპირ ნახოთ აბა თუ ავა უგზაობაში ჩვენი CX5. აი როგორც ხედავთ, ვერ არის. ეხლა ვცადოთ, ჩავერთოთ. აბა ეხლა ვცადოთ, წავიდა. თუ ცოტა დავაძალებთ ჰავა. ესე იგი ამოვიარეთ ლისის დიაგონალებით და მე კმაყოფილი ვარ ამ მანქანის. ამ საბურავებით ახლა მეტი არც უნდა მოთხოვო ამ მანქანას და პრინციპში სიმართლე გითხრათ არც დამჭირვებია ამ 2 წლის მანძილზე რაღაცა დიდ უგზაობაში ამ მანქანის წაყვანა და არც არის ეს მანქანა მაგისთვის შექმნილი, თუმცა რეალურად რაც შეიძლება ადამიანმა წარმოიდგინოს და რაც შეიძლება დასჭირდეს, არ ამგონია სადმე ამ მანქანა მოღალატოს და საკმაოდ კარგი გამავლობა აქვს. ზამთრის საბურავებით, ზამთარში, თოვლში ძალიან სასიამოვნო იქნება ნებისმიერ კურორტზე ამ მანქანის წასვლა. მაღალი კლირენსი აქვს, ასე თუ ისე, ვიცი, გამავლობა საკმაოდ კარგი აქვს, ჩემი აზრით. საერთო ჯამში რო შევაჯამოთ, სრული პაკეტია ეს მანქანა, რაც ადამიანს შეიძლება დაჭირდეს ყოველდღიურ ცხოვრებაში. მარტივია, ტევადია, გარეგნულად კარგად გამოიყურება, ბევრს არ წვავს, საკმაოდ კარგად იმართება. ის კომფორტი, რაც ყოველდღიურ ცხოვრებაში გვჭირდება მანქანისგან, აქვს ის ფასი, რაც მე ამ მანქანაში გადავიხადე და ზოგადად რაც ღირს, თუნდაც მეორადი, ჩემი აზრით ღირს ნამდვილად. იმედია საინტერესო ვიდეო გამოვა, თუ რამე გამომრჩა, შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარებში და აუცილებლად გიპასუხებთ. ეგ არის და ეგ, თქვენ კი გამოგვიწერეთ, მოიწონეთ ვიდეო და შემდეგ ვიდეოში შევხვდებით. აბა კარგად.